ახალი მემარჯვენეები დასავლეთ საქართველოში მცხოვრები მოსახლეობის ერთ-ერთ უმთავრეს პრობლემაზე მცენარეების, მავნებლების, წინააღმდეგ რადიკალური ზომების, მიღების აუცილებლობაზე საუბრობენ. მანანა, ნაჭყებიას, განცხადებით მოსახლეობა რთულ მდგომარეობაშია. ახალი მემარჯვენეები სოფლის, მეურნეობის, მინისტრს პრობლემით დაინტრესებისკენ მოუწოდებენ. მე და დავით გამყრელიძე რამდენიმე დღის წინ გახდით სამეგრელოს რეგიონში და განსაკუთრებულად მძიმე მდგომარეობა შემიძლია ვთქვა, რომ არის სწორედ ამ რეგიონში, ხობის რაიონში. ნახეთ, აბსოლუტურად გაფრთხვნილი ხეები, რომლებსაც შეჭმული აქვს ტოტები. ნახეთ უკვე შიშის პირას მყოფი მოსახლეობა, რომელიც ვარაუდობს, რომ წელს მათ ხილის მოსავალი არ ექნება. ხელისუფლების მხრიდან არანაირი რადიკალური ზომები და არანაირი აქტიური ჩარევა ამ პროცესში არ მიმდინარეობს. მე გაკვირვება შემიძლია გამოვხატო უბრალოდ, როგორ ახერხებს სოფლის მეურნეობის მინისტრი ბატონი ზაზა გოროზია, გადაადგილდეს საქართველოს სხვადასხვა რაიონში და გვერდი აუაროს ამ პრობლემას.